ახალ სპორტექსპრესის კითხვის ფიდეს ვიცე პრეზიდენტი და ევროპული ფედერაციის პრეზიდენტი ზურაბაზმაი ფარაშვილი უპასუხებს ბატონ ზურაბს მოგესალმებით დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის მადლობა ფიდეს ვიცე პრეზიდენტი ვიყავია დრე მაღარო ბოდიშს ვიხდი ბოდიშს ვიხდი ამ შემთხვევაში გამოვასწორებთ მომავალში და ბატონო ზურაბ პირველ რიგში ახლა გავიდა ინფორმაცია რომ სოჩი მსოფლიო ჩემპიონატი მიმდინარეობს ჩვენი ხალბატონები მონაწილეობენ 64 უძლიერესი მოჭადრაკი არის პლანეტის მასშტაბით შეკრებილი ორივე სიტყვით რაშა ასე მე აგვდ ქართულ სპორტსმენებს და როგორი შეაფასებდით ზოგადად მათ გამოსვლას ამ ეტაპზე? ისე თავისთავად ეს ციფრი მე ეთქელებს რომ ქართელები რაც შეიძლება წინა წავიდნენ 64-დან 6 მონაცვლეობს, აქ მომივიდა 10% ა პრაქტიკულად შეიძლება მონაცვლეობა და ვფიქრობ, რომ შანსი იმისა, რომ ქართელები მინიმუმ მეოთხე წრეში გავიდნენ, არის ყოველ შემთხვევაში 1 მაინც. ეს შეიძლება ექნება გარკვეული წინსვლა, რამე თუ წინაციკლში ასეთ რამ არ მომხდარა. ვფიქრობ, რომ არმია ახლა არ ისარვაფყენიო, მაგრამ გაცილებით მეტი შანსებია ამ შემთხვევაში. იქნება ალბათ ხოტენაშვილი, იგივე ალბათ სალომელიას, იგივე ჯავახიშვილი, ჯავახიშულზე მეტყავს ბევრჯერო ფორმას გააჩნია, შეიძლება ლელა თუ кайფორმაცია მეtypescript gaiaros. ასე რომ შევხედოთ მეც ვაგirdები თქვენსავით მოვლენებს პირველი ტურის შედეგები ჩვენი გამოაცხადეთ რა თქმა უნდა ერთი მხრივ ხადახან სამცხარო ახმ ორი ქართული ხდება მაგრამ მეორე მხრივ კენჭისრამ შეიძლება მოიitaniოს რომ მესამე წელს შეხვდნენ კიდე ქართველები თუ ასე ვთქვა ორი წელი გაიარეს და მესამე წელი ორი ქართველი შეხვდრა ეს იმას ნიშნავს რომ მეოთხეში ვიღაცა გადის და უკვე ბენეფიციარი მაინც საქართველოს დაბოლოო ჯამში. და ალბათ ამავე დროს დროა რომ ქართულმა მოჭადრაკე კალბატონებმა ის პოზიციები დაიბრუნონ რაც პრესი და კარმებს უდგა. Ну я хлопцу говорю, в соплио чемпионство создат знелисакития. მე ვფიქრობ, რომ აქ უფრო მეტი მუშაობა უნდა და სვანაირი დაუშოთ. აა არ მგონია რომ დღევანდელო соплио чемпионს ვინმე კონკურენტი ყავს თუნდაც ქართველი გოგონებიდან. მეჩინელი იუფანი იმყავს ხედელობაში, მაგრამ აა იმ ბავშვებში რომლებიც დაუშოთ ეხლა ჭადრაკის აკადემიაში სერიოზულად მეცადინებდნენ და ძალიან გამოსილა კარტი ცვლელებთან. სადღაც 12 წელს გოგოებს აქვთ იმიცასი, რომ ეს ძველი დიდება, ასე თქვა, საქართველოს დაუღო. ბატონო ჟურაბ, თუმცა ამავდროულსა ინტერესოარი კიდევ ერთი ფაქტი. რატომ ჩამორჩებიან კაცი მოჭადრაკები, ხალბატონებო? ქართველებსაც რა თქმა უნდა მე ძალიან გაბრაზებული ვარ კაცმე ჩატრაკეზე მართალი გითხrad და ეხლა ხო იცით ჯობია რომ არ ვილაპარაკო. ამ შემთხვევაში მე ძალიან ასე ვთქვა, ნაწყენი დავრჩი იმისა რომ კაცების გრან პრი ტbilisi-ში ჩვენმა ძალიან ნიჭიერ მოჭატრაკემ ბაჰდურჯა ბავამ შემილია თქვა რომ ჩააგდო. ეს არ უნდა გაიგეთებინა, გაცილებთ მოლოდინები მეტი იყო, მაგრამ მე თვითონ ვიყო რომ ქალებს მეტი პროფესიონალიზმი აქვს. მმ სულაც არ არის ეს ცივი რომ ჩვენი ქალები ესეთი პროფესიონალები არიან და კარგად უდგებიან თავის საქმეს სიყვარულით, ერთგულებით, უდონებით და დიდი შრომის მოყვარეობით. პიჩებს ეს ამბოთახლიად. მე ვფიქრობ და ეს არის მიზაზე რა შეიძლება რო იყოს. თქვენ ახსენეთ სიტყვა არაპროფესიონალიზმი. დიახ, არაპროფესიონალიზმი შეიძლება იყოს. ზუსტად არაპროფესიონალიზმის. არც შეიძლება არ აქვთ იმის იმედი რომ დაუშვათ თავიანთი დიდ მიღწევების შედეგად და დატვირთების შედეგად ა საბოლოო მიზანს მიაღწევენ და ამიტომ წინასწარ ზოგიერთთან მე მისაუბრია, წინასწარ აგებთ რა თქოს ხელები ჩამოყრილი, მაგალითად ახლა ევროპის ჩემპიონატ ჩატარდა ისრაელსო, ყველა ხელმოწერული დავბრუნდა პრაქტიკულადი ქიდან და იმედი თუ შენ არა გაქვს, ეს უკვე სპორტსმენს უკაცრავად, იმ პირველი ნochondes იმედი და იმისა რომ აუცილებლად დაამარცხებს, თავის მეტოქეს, ეს არის აუცილებელი წინაპიროება და თუ შენ ახლა წინასწარ ჩათვალე რომ მე მაინჩემი რეიტინგით იმას ვერ მოუგებ, მაშინ არც უნდა გაგვიდეს საბოლოო და ასევე საქართველოს იმედი მაქვს, რომ ერთად ძალიან კარგი ბავშვები მოდიან, აი კაჭარავას მეტაურობი შეიძლება თქვა, პატარა ბიჭია, მაგრამ უკვე შეიძლება იკვეთება რომ შეიძლება რომ მომავალი ლიდერი იყოს, ვფიქრობ რომ ჩვენ ჩავდებთ აუშოთ მე ზუსტად ორიენტაციას აკეთებ ახლა იმთან რომ ამ ბავშვებთან ნელელა შევიდე კონტაქტში, შეიძლება ცოტა სიფრთხილეც არის საჭირო რომ მაინც ჩვენ შორის დიდი განსხვავება და ეს არ იყოს მაგთვის უბრალოდ ტრამვის მონტანი ვიდრე დაუშოთ სიკეთის, მაგრამ ჩვენ ისე ავაწყობთ ახლა მშვენიერი ხო, რომ ეს ბიჭები არ არავითარ შემთხვევაში არ ჩამორდნენ და იყვნენ პროფესიონალები. გასაგებია, მე ქართულ მოჭადრაკეებს, როგორც მამაკაცებს ასევე ქალბატონებს, რა რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა წარმატებას ვუსურვებ და მოდით გადავიდეთ უკვე სხვა თემაზე. карквеული კითხვეები და gauggebrobebi შეიძლება გამოიწვია თქვენმა თანამდებობიდან გადადგომამ ანუ მე გურის ხომ სპორტის მინისტრის მოადგილის პოსტიდან რომ განმარტოთ ამ შემთხვევაში თქვენი ინტერფები თქვენთან სტუბიაში თუმცა მე მყავს მეგობრები საკმაოდ ახლობელი მეგობრები რომლებმაც თქვეს რომ მე პირველ პირველ მოადგილეს ვისროფ რომელიც თავის ნიფიт ასე ვთქვა წავიდაო და აქ არაფერი გასაკვირი არ იყო უბრალოდ ეს არ უკავშირდება ჩემს ევროპის კავშირის პრეზიდენტობას და არავითარ შემთხვევაში ეს არ მოდიოდა შეთანხმობებში ერთი პოზიტი მეორედგან მივინაიდან მე როგორც ევროპის კავშირის პრეზიდენტი არავითარ სარგოს ამაში არ ვიღებ და არც ოპირებდი აღებას ეს ჩემ პროგრამაში იყო და მე ეს განახორციელე და უკვე პრაქტიკულად მერვეთია რაც ევროპის კავშირის პრეზიდენტი ვარ და ზيرთა დაკავშირებულია იმ საქმიანობასთან რაც მე დღეს რეალურად ჩავიბარე ეს არის ა ბათუმის 2018 წლის საჯარო ოლიმპიადის საორგანიზაციო კომიტეტის დირექტორის პოსტი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის და ალბათ ყველა ქართველისთვის არ ამარტო მოჭადრაგისთვის, ჩვენ მოგხეყანავთ ძალიან მაღალ დონეზე უმასპინძლოს ოლიმპიადას და მიიღო სამხელა ფორუმი 180 ქვეყანა და დაახლოებით 4000 ადამიანი. აქ არ არის მარტო ჭადრაგზე საუბარი, ჩვენ ეს არის გამოწევა, რომელსაც ჩვენა გაუკლავდეთ. დღემდე მე შემილია თქვა, რომ თავობა ძალიან სერიოზულად და Ja, ამ პროექტს დაგეგმავთ და გვინდა რომ ეს საარჩევნო თავარობის დახმარებით მოვიპოვოთ ჩვენ გამარჯობა, პირდაპირ შეიძლება დაუფარავად თქვა, მათი სწორი მიდგომის შედეგი იყო ეს გამარჯობა და მე ვალდებულებიოთ ჩავთვალო ჩემი თავი რომ ეს არის ძირითადი საკითხი რომელიც პროეხვალუნა ვაკეთო და თავი არ უნდა მოვიტყუოთ რომ ყველა საკითხი შეიძლება კარგად გავაანალიზოთ. ანუ ეს არის პრინციპი რომ ორი კულმეს მადევარი ერთ წელშია. პოზიცია იყო მინისტრുമായി შესახებიცოდა, პრემიერმინისტრაციაც იყო იცოდა ამის შესახებ. უბრალოდ დავხშოთ რაღაცა ბოლოს შოვულებით ვისარგებლებდა და მე რა დავედი თან. გასაგებია. კიდევ მაგალითად, კითხები რასთან დაკავშირებითაც ზოგადად პორტოს სამყაროშიაა და ეს არის ზუსტად ის 38 მილიონი, რაც სახელმწიფომ გამოყო. დავაზუსტოთ 38.9 მილიონი. კი ბატონო, 38.9 და კიდევ დავაზუსტოთ 4 წელიწადზეა ეს არის არა ეს ეს არ არის სწორი, რომ 4 წელიწადზეა გათვლილი. ჩავთვალოთ რომ 20 დაახლობთ 20 მილიონზე მეტი გათვლილი არის ა 2018 წელს. აჰა. ეხლა გამოვაგელით, დანიშნული დანიშნული არი მთლიანად გასაკვირი მთელ წლებზე, სადაც შედის აა კაცების გრან-პრი ჩატარდა. ხალების გრან-პრი უნდა ჩატარდეს გაისადან, Ona Gabrindashvili-ის юбиლე 75 წელს თავი. მე 2017 წელს უნდა ჩატარდეს, ასევე 16-ში კადეტები გვა 8-12 წლის სოფლიო კადეტები უნდა ჩატარდეს ვაშთან სოფლიო თასი თბილისში. საკმაოდ ერთ-ერთი ყველაზე ცუდი ღონისძიებაა და უშოთ სადაც უშუალოდ ა პრეტენდენტები გამოვლინდებიან ამ შეჯიბრებაში, სოფლიო ჩემპიონატებს გურგვინისთვის და უნდა ჩატარდეს შემდეგ ოლიმპიადა. ასე რომ თუ ჩვენ რეალურად ანალიზის მიხედვით გავყობთ ამ ციფს, ფედერაციას მთელი თავისი მუშოებისთვის, დაახლოებით მილიონზე ცოტა მეტი ლარი ეკნება თავის აკადემიასთან ერთად, დაназнаციესა შეჯიბრებებზე გაწერილი და ძირითადი ნაწილი გითხარით უკვე რომ ოლიმპიადაზე. მე მესმის სხვაtorch ერთხელაც ამბობთ რომ დაუსვათ წერტილ კლი სპორტული ფედერაციების ზოგიერთის რაღაც აქტიურობას ამიმაში რომ თითქოს ჭადრაკმა მიიღო განსაკუთრებული და ბევრი და რაღაც უსაშველო და რამოთო ხო ერთგვარი ერთგვარი მიესქო და მე უნდა დავხოცო ამის თქმას აგარავა მინისტრის მოადგილე და ამიტომ valdebulatfli რომ დაიცოს ჭადრაკო ინტერესები ჩემთან valdebulatfli მე ვეუბნები ყოველს დანარჩენს თუ ვინმე მოიპოვებს მსგავს გონიშეებას როგორიც არის არ მომე ოლიმპიადაზე ნებისმიერ სპორტში სოფლიოთასი ა ან სოფლიო ჩემპიონატი და აა საქართველოს და საქართველოს თავობა არ დაუდგება გვერდზე მე მზად ვარ, მად გვერდზე დაუდგე ბოლომდე გავყე სადაც საჭიროა და ვიბრძоло რომ მაქსიმალური დაფინანსება მიიღოს ავ спортმა. თვარია რომ صورად დაგეგმონ და მოიტანონ და ისე ძალიან ადვილი არი მერე ესეთი საუბრები რომ იცი რა აი მან მიიღო და მე არ მერე ყველა ფერცისები ფედერაციაში ფედერაციებში მე პირაბირი გეტყვით რომ ჩადრაგზე გაცლებილ დიდაფინანსებას იღებენ და არ მინა არ ჩამოთო თითოული რაც ეხება ოლიმპიადას ეს არის საერთოდ სხვა თემა ეს არ არის მარტო საჯოგოთები ეს არის ქვეყნის თემა როგორ მივიღებთ როგორ გავიმპლავდებით ამ გამოწვევას 180 ერონება ერი თუ სადმე ჩამოვა კიდე რომელიმე სპორტში მე არ ამგონია რომ 30 მილიონი ლარი ზე უნდა იყოს ლაბარაკი და 50 მილიონი ლარი ზე მიგააკეთებით იმ ხელსაქმებში რაც შეიძლება შეჯიბრების წარმოებით გამართოთ. ამავდროულად საინტერესოა თქვენ ახსენეთ რომ 2018 წში გამოიყოფა უკვე წამოვა ეს 30 მილიონი ან დანარჩენი ხო? რა თქმა უნდა. დიახ, შესაძლებელია ყველა ეს 30 კილია ყველა. ვისაც ვინც კითხვა იცი შეუძლია აიღოს და ეს გაცემოთ აიგი. ეს 30 მილიონი ან ძირითადად რას მოხმარდება? ანუ რაში დაიხარჯება? ეს იქნება ინფრასტრუქტურული პროექტები, დელეგაციების დაყვება და ჭადრაკი რა შეგაგოინცით? კარგი არის ერთი რაღაც აქვს ჭადრაკს. ინფრასტრუქტურული პროექტები ჩვენ მანამდე ისეთი უშველებელი, თამდებობათ აღჭურვა, აქ არის მინიმალური რაღაც. რა თქმა უნდა, ხო ჭადრაკს ახეთ ძალიანაც რო იმას ვქნათ, მე ხונה გამოიყენო ეს შენობა, არა რაღაც ისუნა დატვირთვა, ხო ჭადრაკს არა აქვს ის დატვირთვა, რომ აღქულა შენობა აღშენობა და მე ჭადრაკს მოახმარო. ის 4000 თუმარს უნდა დახდეთ. უნდა დაახდეთ. ესე იგი, ამისათვის საჭიროა ძალიან კარგი კონსენსუსი გამოინახა ბათუმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ 2017 წელს საქართველოს უნდა ჩაატარდეს ხელბურთის 19 წლამდე სოფლიო ჩემპიონატი,randomly ქალაქში, მათ შორის ქალაქ ბათუმში. სწორს უნდა აშენდეს სპორტის სასახლე. აი, ზუსტად ამ სპორტის სასახლეს გამოვიყენებთ იმედია რომ აშენდება ყველაფერი სპორტისტვის და არა ჭადრაკისტვის შემთხვევაში და ჭადრაკი თავს შევაფარდა უშეთამ პერიოდში. ახლა ძირითადი ტანხები ეს არის 180 ქვეყანას ჩვენ ვიღებთ. ეს არის valdebuloba fidesi, 14-სკაც титуული ქვეყნიდან ჩვენ ვიღებთ, 5 მსხვილ ქვეყანას ასტუმაში. ეს არის ჩვენი ძირითადი ხარჯები. შემილია ვთქვა რომ დაახლოებით 6 მილიონ ევრომდე ხარჯი მოდის მარტო ამაში. გასაგებია. თუმცა ბათუმში რამდენად არის მაგალითად ამდენი ხუთვარსკვლავენი სასტუმრო რომ არ არის ამდენი ამდენი დღეს ნამდვილად არ არის მაგრამ ინფრასტრუქტურული განვითარება ქალაქისა და დინამიკა ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას ჩვენ ლაბარატორიკა თქო რა თქმა უნდა აჭარის ხელმძღვანელობასთან ამ შემთხვევაში რომლებიც ძალიან იმედიანად უყურებენ და არც მალავენ იმას რომ გაცილებით მეტი იქნება კიდე ხუთვარსკვლავენი სასტუმროები ამ პერიოდისთვის ვიდრე და უშეთ ჩვენ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ა და არავითარ ამაში არავის არება მართლა მე პირად ეჭვარ მეყარება იმიტომ რომ იმდენად როგორც სოკოებივით წავიდა 500 კლენის ასტუმროები ბოლოს და ბოლოს თუ ყველა ფუტიანი არ იქნება და ყველა 5-იანი არ იქნება და 4-იანები იქნება ჩვენ ამაში რამენაილად გვაპოტიები რამოდენიმე 4-იანს თუ გამოვიყენებთ მანდ პრობლემას ვერ ხედა. გასაგებია და ბოლო კითხვა უახლოესი პერიოდის გეგმები როგორი გაქვთ და რამდენად იქნება იმის საშუალება, რომ ქართული ჭადრაკი ისევ დაუგрунდები პირველ კეთდეს, რომ დააბუნდეს პედესტალს ქართოეს. უახლოესი პერიოდი პირველი, რა თქმა უნდა, საორგანიზაციო კომიტეტთან იმისათვის, რომ წარმოდებით დაიწყოს თავში მუშაობა, უკვე რაც პრაქტიკულად ჩვენ შეუდექით და მე პირველ რიგში valdebulat მივიჩნებ საკუთარ თავს, რომ ჩვენ ა მეტი ვიმუშავო სპონსორებთან. ეს არის ჩემი ჩემი თავი რამოცანას მე ამაში ვხედავ. სახელმწიფომ თავში გააკეთა. მე ჩემ ვალდებულება ვთლირო სახელმწიფოს შეუმსუბუქო ის, რაც მან თავის თავზე უკვე აიყო. თუ ჩვენ შევძლებთ და ეს არის მეთქე კიდევ ერთხელ ვიზახით და მე ამას როცა გავაკეთებ მერე ჯობია რომ ამიშო მინდა რომ იმდენი სპონსორები შემოვივიყანო რაღაცნაირად გავათავისუფლო სახელმწიფო თავის თანაც პატარა წილისგან რაც შეთვის ძალიან მნიშვნელოვნ იქნებოდა როგორც ადამიანისთვის და ამ ქვეყნის მოქალაქისთვის. ამისათვის საჭიროა რა თქმა უნდა მინიმალური რაც ჩვენ უკვე შეთანხმებული გვაქვს ის პროექტების განხორციელება. ვფიქრობ რომ ოახლოვის დღეებში ეს ყველაფერი გადაწყდება, რაც ეხება ჩემს გეგმებს პირადად ჩენგდუში ჩინეთში საერთოო ჩემპიონატ გამარჯვება. ხალთა უკნაკლებებს შორის საპრეზიდენტო საბჭოთა შეჭარდება ბატონი ლევან ყიფიანი არის მიწეული საქართველოს სპორტსა და ახალგაზრდობის ministris rangში. ის არის მიწეული, რომ ჩემთან ერთად და ფიდეს პრეზიდენტთან ერთად, როგორც საორგანიზაციო კომიტეტ მოვაწეროთ ხელი კონტრაქტ ფიდესთან, კონტრაქტს რომლის ყველა პუნქტი მე უკვე ფიდეს კონტროლის ქვეშ იქნება და რომელიც საქართველოს იმვალდებულებებს რა ვალდებულებებით ჩვენ უკვე აღრმული გვაქვს კონტრაქტში ასახულს უკვე შეასრულებს ეს არის ჩვენი მომალი რა თქმა უნდა მაინც ის თე ჩადრაკისთვის თე თეოლოგიчески საინტერესო იქნება და მინდა გითხრათ რომ ევროპის ჩემპიონატი ჩადარდება ბათუმში ჩაკუში უпростоრად ესე იგი ქალთა შორის აქ სახელმწიფოზ მონაწილეობა შემილია გითხრათ რომ პრაქტიკულად პრაქტიკულად ნოლი ანუ თავიდან ბოლომდე თავიდან ბოლომდე ჩვენი რაღაცა მოძიებული თანხები ჩატარდება, ეს შეჯერება და მე ამიტომ ამაყობ, რომ დაუშვათ თუკი სახელმწიფო შეიძლება რაღაცაში დაუდგებ გვერდზე, რაღაც დროਵანდელ პერიოდში, როცა არ არის ესე ადვილი პulisმოძიება და გარკვეულად თავრების შემოჭერაც არის საჭირო, მე მგონია რომ ჩვენ უნდა დაუდგეთ ჩვენი ვალი. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურაბ სტუდიაში მობრძანებისათვის მე მაყურებელს შევახსენ და წარმატებას გისურვებთ დიდი მადლობა იმედია ვითანამშრომლებთ აქტიურად და ჩვენ ბუნებრივია პრაქტიკულად თუ უקורებთ ჩვენს ახს ყოველდღიურ რეჟიმში ვაშუქებთ ჯადრაბის თემاتიკას დიდი მადლობა მე კი მაყურებელს შევახსენებ რომ ევროპული ფედერაციის პრეზიდენტი ზურაბაზმაი ფარაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს